აღმაშენებლის ხეივანზე ვართ, თბილისიდან გასასვლელია, მაგრამ არ ვაპირებთ დედაქალაქის დატოვებას, ჩვენ მოვედით კონკრეტულ მისამართზე, კაფე ჰელმეტარიუმში. ნახეთ როგორი ლამაზი გარემოა, მაგრამ წერილი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, სულაც არისო სასიამოვნო. დაახლოებით ძალიან მოკლედ წაგიკითხავთ იმას, რომ მომხმარებელი, რომელიც ამ კაფეს სტუმრობდა, შეუკვეთა ყავა ნაყინით და აღმოჩნდა, რომ კატის ბეწვები აღმოჩნდა მოკლედ ჭურჭელზე. მერე დააკვირდა და ასევე აღმოაჩინა, რომ ნაყინის ვადა გასული იყო და საერთოდ მკვდარი და გაგლეჯილი თაგვებიც იპოვა და იმდენი სამხილი იყო ამ კაფეს უსუფთავობაზე, რომ ეს ფოტოები ჩაგვიგდო კიდევაც. რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ დავტოვეთ ყურადღების გარეშე ეს წერილი და ამიტომ მოვედით დღეს კაფე ჰელმეტარიუმში. სულ ეს ერთი სამზარეულო გააქვს? ეს ერთი სამზარეულო გააქვს. აქ არის საწყობი და მოსაწესრიგებელი. მოდით აქედან დავიწყოთ, თუ იქედან დავიწყოთ? კარგით, პრინციპში აქ გასაგებია, მოდით ჯერ სამზარეულოდან დავიწყოთ. კონდენსატი რატოა? ნახეთ. აი ესე წვეთავს, მაგრამ იმდენად კონდენსატი გაქვს. შეხედეთ, მარტო აქ არა, აი ყველგან მიმდინარეობს წვეთა, სასწრაფოდ გასაწმენდია, იმიტომ რომ ეს არის კრიტიკული შეუსაბამობა. ზეთი გამოცვლილია, სუფთა, ბადეებიც აი ხრისთვის ნახეთ, აი კალათებიც სუფთა, კარგ მდგომარეობაშია. უჟანგავის ზედაპირია, რაც რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ ძალიან ბევრი ბუზია და ბუზი არის, იმიტომ რომ ღია გაქვს სულ. როცა მინდავთ კაფელმეტლახს ეტყობა, ნახეთ, აი ესეთი ესენი აქვს, მაგრამ სათანადოდ არ წმინდათ, იმიტომ რომ უკვე გასაწმენდია. აქედან იყენებ ყველაფერს, მოდი დავიწყოთ აქედა, ხო? აი ეს რამდენად მოგწოს და რამდენად მისაღებია ძის პროდუქტი და სოსისები ერთად, აი რამდენად მისაღებია. ეს არ არის ვადაგასული, მაგრამ აი ეს როდინდელია და ნახეთ, აი რა წებოვანია. მაცივარდან ცოტა ფერია გზევით ნაცვლელი, მაგრამ ქვევით ეთყობა, რომ აშკარად ახალია. ეხა ამას თქვენ შეხედავთ და მაყურებელიც დაინახავს. ნახეთ, მაცივარი გასაწმენდია, დასალაგებელია აშკარად. კარგით, ეს მაცივარი დავამთავრეთ, დავკეტოთ და გადავიდეთ მეორე მაცივარში. აი, მოგწონთ? არც მე. ანუ გემოვნება ერთნაირი გვაქვს, არ მოგწონს. კარგით, კვერცხი კონტეინერშია, მივესალმები. აუცილებლად დასტიკერებული უნდა იყოს სოუსი, აუცილებლად. პური ჰერმეტულად მაინც შეინახეთ, რომ არ ქონდეს წვდომა სხვა პროდუქტებთან. და ეს რა არის? ეს პურია, ხო? კი, ანუ ეცადეთ, რომ ჰერმეტულად იყოს ყველაფერი შეფუთული, კარგი? პრინციპში ამ მაცივარში გასაგებია, აქ უფრო კარგი მდგომარეობაა. მოდით ახლა თქვენ იყავით მადონა კოიძე და მე ვიქნები თქვენს ვაგიურად. აბა მითხართ, ეხლა რა არ მომეწონება? თასება. რატო? რატო არის? თავზე არახურია, ვადა არა აქვს. ეს რა არის? ეს რა არის? წვენში ასე ხო არ უნდა იყოს? აი ნახეთ, თან თავღია. ეს რა არის? აი ამას მაგიდაზე დებთ იქეთ, აქეთ ყველაფერს და მე აწყობთ ერთმანეთში. ეს ცომია, კარგი. კაც კარგი, ამას დავანებოთ თავი. გამბურგერების ხორცი უნდა იყოს დასტიკერებული, როდის გაქვს გაკეთებული, სანამდე აქვს გამოყენების ვადა. ეს რა არის? ეს ყველის ჩხირები. ყველის ჩხირები. რა უნდა იყოს? გამოყენებული. ვადა, თავდახურული და ასე შემდეგ. ანუ დაცული გასაგებია. ჩემთვის ყველაფერი, თქვენთვის რა უნდა გააკეთოთ? დაალაგოთ, დაასუფთავოთ. კონდენსატი სასწრაფოდ აღმოფხვრათ, კედლები დაასუფთავოთ და სუფთად იმუშაოთ, ხო? ღია სასიამოვნო კაფეა, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან ძნელია სისუფთავის დაცვა იქ, სადაც სუფთა ჰაერზე ხარ და ეს ჰაერის ხშირ შემთხვევაში სუფთა სულაც არ არის. ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვხედავთ ბუზის გარდა სხვა ცხოველის ნიშანს, ანუ ბეწვს და ასე შემდეგ, თუმცა მე პატრონე გვეუბნება, რომ კატა ნამდვილად ყავს და როგორც ჩვენ მივხვდით, ეს კატა სამზარეულოში ცხოვრობს, მაგრამ ამას არ გვიდასტურებენ. უბრალოდ ეზოში ცხოვრობს კატა. მე მინდა უბრალოდ გაჩვენოთ თქვენ ის სურათები, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ეს არის აი ეს ვირთხა თუ რაღაცა დაგლეჯილი, აი აქ არის ჩანს ბეწვი სხვადასხვა ჭურჭელზე,
ბეწვი ხელზე. Რა თქმა უნდა, არასასიამოვნოა, როდესაც მიდიხარ კაფეში, სადაც გინდა გემრიელად მიირთვა კერძი ან დალიო რაიმე სასმელი და ამ დროს რაღაცა ცხოველის ბეწვი ხვდება. Მაგრამ ისევ და ისევ ვამბობ, ის რაც შეხვდა ამ მომხმარებელს, ეს სულ არ ნიშნავს, რომ მუდმივად ასეა, იმიტომ რომ ჩვენ პირადად ვერაფერი ვერ ვიპოვეთ. უკაცრავად, ჩვენ გესაუბრეთ თქვენ კამერებს მიღმაც და თქვენ თქვით, რომ კი ნამდვილად კატა მყავს და ზუსტად ამ კატის გამო მომხმარებელმა მოგწერა, რომ შემხვდა ჭურჭელზე ბეწვიო. აღარ მოვიდეს ჩვენთან საკვებად. კატა უფრო ძვირფასია. ჩემთვის უფრო ძვირფასია კატა ვიდრე ხუთი მომხმარებელი. ნახეთ როგორ არის, ანუ ცხოველები რო გიყვართ ძალიან მისასალმებელია, მაგრამ ზოგადად ცხოველი არ უნდა იყოს სამზარეულოში, იმიტომ რომ მისი ბეწვი არა, ფოტოები ხო გაჩვენეთ, რომ ბეწვი იყო ჭურჭელზე, ანუ ჭიქებზე, ჩანგალზე და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ გაჩვენოთ, ბეწვი არის ეს თუ არა? ეს ბეწვი ჩემთვის ბეწვი არ არის, უფრო მსხვილისაგანია რაღაც, არ ვიცი. აშკარად ბეწვია, ინახეთ. ეს არის თქვენი კატა? დიახ, ეს არის ჩვენი კატა. ფისო ძალიან საყვარელია და ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ აი ბეწვი სასმელში ან საკვებში არ არის სასიამოვნო. მე თანხმებით. რაღაც ფაქტი იყოს ერთხელ დაფიქსირებული, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ აქ ბეწვები დაფრინავს და რაღაც არეულობა. რა ალბათ თქვენს და მე თანხმებით ამაში. ჩვენ მხოლოდ ფაქტებს გიჩვენებთ, ჩვენ მივიღეთ წერილი, მივიღეთ ფოტოები, მოведით რომ გვენახა სიტუაცია და შეგვემოწმებინათ. აქ ირეცხება ჭურჭელი. და ნუ აქაც აქაც რაღაც აი თლა ვერ არის რა მდგომარეობა ისე როგორც უნდა. იცით რა, მე ფოტოები მაქვს, სადაც აი მითხრეს რომ თქვენ ფისო ყავთ აქ. ხო. ფისო ყავთ. ხო, მე ფოტოები მაქვს. და იმის ფოტოები მაქვს, რომ თქვენ აი აქ მყდარი ღრნელები დაგლეჯილი ფისოსგან არის. აა, აი ხლაც გავაკეთე სამზარეულოს და ფისოს დაუძახოთ, შიგნი არ შემოვა თუნდაც ეს ექსპერიმენტი გავაკეთეთ. აქ კიდე მეორე სივრცეა და იმასაც ნახავთ. თქვენი სახელი? მიშიკო. მიშიკო, ნახეთ. ეს არის ცხიმი, რითაც აკეთებთ იმას, ხო? გამბურგერში გამოიყენებთ ალბათ. კი, ხო, რეცეპტურით ჭირდება ნამდვილად, მაგრამ ეს უნდა იყოს სათანადო ჩეფუთული და უნდა ირეცხებოდეს. ყავის აპარატი. ყავის აპარატი ნაკლებად მაინტერესებს. იმიტომ რომ ყავას მომხმარებელი ძალიან კარგად გრძნობს და თუ არ მოეწონება, უბრალოდ არ იყიდის. აქედან გამომდინარე, ჩემთვის საინტერესოა. აი ხო მიხვდით თქვენ რატომ ქვია კაფეს ჰელმეტარიუმი? ნახეთ, ეს არის ბაიკერების კაფე, აქ არის ძალიან ბევრი ჰელმეტ, ანუ ჩაფხუტი და შესაბამისად შეგიძლიათ შეიძინოთ კიდევაც ეს ჩაფხუტი და აი ამ ჩაფხუტმა აჩუქა ეს სახელი კაფეს. ინტერიერი საკმაოდ ორიგინალურია, აქვე ამზადებენ ყავას და სასმელებს. ძალიან კარგია. თუ კიდე ბეწვის გარეშეა, კიდე უკეთესი. ეს არის სველი წერტილი. რა გითხრათ ახლა? შეიძლება იდეალური არ არის, მაგრამ საკმაოდ სუფთა არის, აშკარად ხელსახოცი. საპონი არის თხევადი, ჩვენ ხედავთ. წყალი მოდის. ნამდვილად სუფთა, რასაც ჩემი თვალით ვხედავ, მე მომწონს. მაგრამ ისევ და ისევ პრიორიტეტში ყოველთვის მომხმარებლის აზრია, ამიტომ როდესაც თქვენ წერთ ჩვენს Facebook გვერდზე სახალხო კონტროლზე წერილს, იცოდეთ, რომ ყოველთვის ის ადრე თუ გვიან აღმოჩნდება შემდეგ თქვენს ეკრანებზე. ნუ ეს პრობლემა გვაქვს უბრალოდ წიწვი იყრება ხოლმე და ნუ პრობლემა გვაქვს. მე აი წიწვი რომ იყრება. ნუ ყინულზე რომ ეწებება უბრალოდ, ხო, დავით ფიზიკურად ცოტა ისეთი, არა მაქსიმალურად ვცდილობ, რომ სუფთად იყოს, მაგრამ აი თვითონ ჩაიხედათ. კი, ვიცი, ან მაგას ჩახედა ზავი. ნახეთ, მაცივარი რას გავს. მე ხა გადავწევ ამას და აქ ნაყინი არაფერ შეში არ არის. მაგრამ ნაცივრის მდგომარეობა უბრალოდ არის ძალიან სავალალო და ძალიან ცივი. წიწვი ჩაიყრება, უნდა ამოიწმინდოს. ყველა ახალი. არა, სრულ ინფორმაცია.
მე პრინციპში დავამთავრე. რაც გითხარით, ის აუცილებლად სასწრაფოდ გაითვალისწინეთ, იმიტომ რომ ძალიან ცივი წერილი ამოსული თავის ფოტოები და აშკარად აქ არის გადაღებული. ანუ იცით რა არის, ზან ბევრი ადამიანია ისეთი, ნუ ასე თქვა, ხდება, ნუ ვერავიზე ვერ ვწია, ეს გააკეთა, მაგრამ ნუ მაგაში ვერ დაგეთანხმებით იმაში რა ფოტოები და ის საერთოდ არაფერი არ ვიცი, ამიტომაც ნუ თქვენ თვითონაც მოხვედით და ნახეთ ნუ რა მდგომარეობაც არის და ვეგ დაკეთა. და რა იყო მაქამდე და ვინ რა გააკეთა და როგორ გააკეთა, ეგ ნამდვილად არ ვიცი და აზრიც არ აქვს, რომ ვისაუბროთ ძველ რაღაცებზე, იმიტომ რომ მართლა არ ვიცი რა ხდება. და აი განთქმული კატა ტასო. ტასო, როგორ ახარ? ტასო, საჩივარი მოვიდა შენ სახელზე. ამბობენ, რომ ბეწვიანი ხარ ძალიან, ა ტასო. და კიდე ვირცხას რო დაიჭერ, აქვე გლეჩ. ესეა. თაგვების რისხვა, ტასო? ტასო. აი ეს არის ტასო. თავარი დამნაშავე, რის გამოც ჩვენ მოვედით ამ ჰელმეტარიუმში და უბრალოდ შეეცადეთ, რომ ტასოს ბეწვი იყოს მხოლოდ ტასოზე და არა მომხმარებლის საკვებში.